მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, ჩვენი საყვარელი ტარო, ჩვენი ბრძენი ტარო. ასე თემაზე, ტაროს გაშლა სიტუაციის დალაგებაზე. ვნახოთ რა პერსპექტივები ჩანს ხო სიტუაციის დალაგებასთან დაკავშირებით. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. სქემის მიხედვით და დავსვათ 8 შეკითხვას. პირველი შეკითხვა იქნება ესეთი. როგორ ხედავს ტარო არსებულ სიტუაციას? მეორე შეკითხვა. თქვენ ამ სიტუაციაში, თქვენი კმაყოფილება ან უკმაყოფილება? ნახოთ აბა, თქვენ ამ სიტუაციაში როგორ ხედავთ? მესამე. თქვენი მომხრე ან მოწინააღმდეგე როგორ ხედავს ტარო ან თქვენს მომხრეს ან მოწინააღმდეგეს აი ამ სიტუაციაში? რამდენად მოყვებათ თქვენ ნებაზე? ნახოთ მესამე. მეოთხე. მეოთხე. საერთო რაც გაკავშირებთ ერთმანეთთან თქვენ და თქვენს მოწინააღმდეგეს? რაც გაკავშირებთ. მეხუთე. მისი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი. სიტუაციის დალაგება, გამოსავალი. ეს არის მეშვიდე. მეშვიდე წაკ და მერვე არის საბოლოო პასუხი, შედეგი, ანუ პირველი. როგორ ხედავს ტარო არსებულ სიტუაციას? არსებული სიტუაცია ასეთნაირად გამოიყურება. რაღაც მთავრდება და იწყება ახალი. ახალი ფურცლიდან იწყება. ძალიან მტკივნეული სიტუაციები, უფრო სწორედ ძალიან მტკივნეული სცენარით წარიმართა ეს სიტუაცია. შეიძლება ითქვას, აი ამოფრქვევა, რაღაც ისეთი ცეცხლოვანი ენერგიების ამოფრქვევა, რომელმაც გაანადგურა ყველანაირი უარყოფითი, ყველანაირი ნეგატიური ენერგია. იმიტომ ვამბობ, ყველაფერი იწყება რაღაცა სუფთა ფურცლიდან. ამ სიტუაციამ დაიგროვა რაღაცა ძალიან ბევრი ნეგატივი. გესმით? ძალიან ბევრი ნეგატივი, რაც საჭიროებდა, აი როგორც ვულკანი, რომ ვულკანი რომ დაგროვდება რაღაც დედამიწის გულში, რომ დაგროვდება ენერგია და ის უნდა ამოიფქვეს, ხო? და ეს ამოფრქვევა რისი საშუალებით ხდება? ვულკანის, ხო ესია? აი ისეთნაირად დაიგროვა ამ სიტუაციამ რაღაცა ნეგატივი და ამოაფრქვია რაღაცა, ისეთი გადმოაფრქვია ეს. კიდად გაჩვენოთ? აი როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? აი ვულკანის მსგავსად სიტუაცია, რომელიც ამოიფრქვევა და გამოამჟღავნებს თავის თავს ყველანაირად, აი ყველაფერი ნათელი გახდება თქვენთვის. მეორე. თქვენ ამ სიტუაციაში, თქვენი კმაყოფილება ან უკმაყოფილება? ნახოთ მეორე. სად არის მეორე? აი აქ მეორე. თქვენი კმაყოფილება ამ სიტუაციაში, სხვათაშორის ეს სიტუაცია თქვენ დაგანახებთ აი ამ მდგომარეობას ახლებურად, რასაც ადრე ვერ ამჩნევდით, ადრე ვერ ხედავდით. შეიძლება ჩათვალოთ კიდევაც, რომ აქამდე თქვენ გეძინათ. და აი რაღაცნაირად, იცით, თითქოს გაგინათდებათ გონება, გაგინათდებათ თვალები, გაგინათდებათ გული, რომ ეს რა ყოფილა და თურმე რის წინაშე ვყოფილვარ. აი ნახეთ თქვენი ახალი ხედვა. თქვენი ახალი ხედვა ძინარი მდგომარეობიდან თქვენი აღდგომა ხდება და სამყარო გიდგათ გვერდში, სასწაულად გიდგათ გვერდში სამყარო, როგორც თქვენი დამხმარე. თქვენი მომხრე ან მოწინააღმდეგე ამ სიტუაციაში? ნახოთ აბა, თქვენი მომხრე ან მოწინააღმდეგე ამ სიტუაციაში. სიტუაციას ასე ხედავს ჩემო კარგო,
აქ ადგილი ჰქონდა ერთგულების დარღვევას, ასე ვთქვათ, ღალატს, ორგულობას, რის წინაშეც დადექით თქვენ, აი ახლა, რაც თქვენ თვალწინ მოხდა, აი ამ ყველაფრის გარჩევა, აი ამ სიტუაცია, რომ თქვენ გაიხსნა, კვანძი გაიხსნა. მესამე, მეოთხე, საერთო რაც გაკავშირებთ აი ამ სიტუაციასთან, ან პიროვნებებთან, ან პიროვნებასთან, საერთო რაც გაკავშირებთ მეოთხე. თქვენ ამას ყველაფერს აცნობიერებთ, რა თქმა უნდა, საერთო კავშირი არის, აბა სიტუაციაც შეიქმნა რამდენიმე ადამიანისგან, ან კონკრეტულ ადამიანთან, ხო, ერთად. მარტო ერთი ადამიანი როგორ შექმნის სიტუაციას, თუ არა სხვები, თუ არა სხვების სხვებთან ერთად, ხო? აი ცნობიერება, თქვენ აცნობიერებთ რაღაც თქვენს მდგომარეობას ძალიან ძალიან კარგად, აი როგორც კულისებში, კულისებიდან რო ვუყურებთ სცენაზე რაც ხდება, აი ამას ყველაფერს ძალიან კარგად აცნობიერებთ. თქვენი სიტუაცია, თქვენი მდგომარეობა დღეს აი ასე ჩანს. ვნახოთ შემდეგ მეხუთე მისი ჩანაფიქრი. მეხუთე, სიჩუმე. ეს იგი, აი ამ რომ აცნობიერებთ, აი ამ ყველაფერს, ხო, აი ძალიან კარგად, ამ თქვენ შეცდომებს, თუ რაც ხდება მოწინააღმდეგის მხრიდან, თქვენი მხრიდან, თვითონ სიტუაციას ძალიან კარგად აცნობიერებთ და ამის მერე ნახეთ რა ხდება. ეს არის არკანი, როცა რაღაც ტაიმაუტს იღებთ, თითქოს დიდი სტრესის მერე, თითქოს დიდი, აი როგორც ქარიშხალი რო გადაულის რაღაცა ქალაქს, ან რა ვიცი, ქარიშხალი, და ამის მერე რომ ყველაფერი გაჩუმდება, გაირინდება, აი რაღაც ისე ხართ, ტაიმაუტი გაქვთ აღებული, სიჩუმის თითქოს რევანშისთვის ემზადებით, ან თითქოს იცით როგორი სიტუაციაა, შეიძლება ეს იყოს გადაღლაც, დაღლა, უბრალოდ ამ ბრძოლით დაღლა, შეიძლება დათმობაც იყოს. ნახოთ აბა თქვენი შემართება ამ სიტუაციაში როგორია, დათმობა თუ ბრძოლა, რევანში თუ დათმობა, აბა ვნახოთ, თუ კომპრომისი, ვერ ნახოთ. კი ბატონო, თითქოს ახლიდან იწყებთ ყველაფერს, ტრანსფორმაცია გამოჩნდა, ტრანსფორმაცია, თქვენი განახლება, თქვენი ძალების მოკრება. და თქვენი სრულიად მინდობა სამყაროზე. ძალიან კარგი. თქვენ, მე მგონი, უარს ამბობთ ბრძოლაზე და ეს არის ძალიან ბრძნული გადაწყვეტილება თქვენი მხრიდან და მინდობით სამყაროს. და სამყარო არ გიღალატებთ, გაგიყვანთ სამშვიდობოს. ძალიან, აი ყველაზე საუკეთესო გამოსავალი რაც კი არსებობს, აი ისე გახვალთ თქვენ სამშვიდობოზე. ხოლო რაც შეეხება იმ სიტუაციას, თუ რამაც წარმოშვა, ვინც ან რამაც წარმოშვა ეს სიტუაცია, იმას დამერწმუნეთ, რომ სამყარო საკადრის პასუხს მიაგებს. და ვნახოთ ახლა მეექვსე არის ესეთი შეკითხვა, თქვენი ჩანაფიქრი. ნახეთ სიბრძნე. ძალიან ძალიან ბრძნულად უდგებით არსებულ სიტუაციას, რაც ამდენხანს გითხარით უკვე, ძალიან ბრძნულად. აქ თქვენ არიღებთ, არიწყებთ ჭიჭრენს, ყვირილს, ბრძოლას, მთელი ამბავი. უბრალოდ არ მიგაჩნიათ, რომ აი ამაში დახარჯოთ კიდევ დამატებით ენერგია. ძალიან ბრძნულად უდგებით ამ საკითხს. უბრალოდ იცით, რაც მოსახდენი იყო, ის მოხდა, აი ესე თვლით და ესეც არის, რაც მოსახდენი იყო, მოხდა. და ეხლა უკვე ელოდებით, ძალიან კარგია, რომ ელოდებით და სამყარო თქვენ გაგიყვანთ უფრო კარგ, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ, უფრო კარგ პალასაზე გაგიყვანთ. მეშვიდე. აქ ამოვიდა სხვადასხვაგვარად თქვენი წასული, გარდაცვლილ ადამიანთა სულები, რომლებიც თქვენთვის ლოცულობენ და თქვენს ნაბიჯებს უყურებენ.
თუ როგორ ცხოვრობთ, რა ნაბიჯებს დგანთ, როცა გიჭირთ განსაკუთრებით მაშინ წუხან ისინიც. Და ამიტომ მათთვის სანთელი დაანთეთ, მოდით, ყოველ კვირა დღეს არის ტაძარში გარდაცვალებულთა სულების მოსახსენებელი დღე, ზოგადად შაბათი დღე, და დაანთეთ სანთელი მათი სულების მოსახსენებლად. Მათ ჩვენგან მხოლოდ ეს ჭირდებათ, სხვა არაფერი, რომ მოვიხსენიოთ ხოლმე მათი სულები და ვილოცოთ მათი სულების ნათელში ყოფისთვის. Და მერვე ნახოთ, მერვე ეს არის საბოლოო პასუხი. ესე იგი, ეს ყველაფერი არის თქვენი მენტალური განვითარებისთვის, რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში. Და ვნახოთ ახლა, ამოვიღოთ სამი არკანი, თქვენი მომავალი. აი ამ სიტუაციის, აი ასეთი განვითარების მერე, რა სიმსახურებთ, რა ბედნიერ პალასაზე გაყავხართ თქვენ სამყაროს. Ай, чему карко. Самparo гидгат гвердит, როგორც გითხარით, და თქვენს ხელთ არის თქვენი მომავალი. ეს არის ცარიელი ფურცელი, რომელიც უკვე თქვენზეა დამოკიდებული, როგორ და რას დაწერთ ამ ფურცელზე. ბედის მწერელი ხართ თქვენ, თქვენი მომავალი ბედის მწერელი. იმიტომ რომ ერთი მოვლენა, რაც მოხდა თქვენს ცხოვრებაში, ამან ძალიან დიდი ჭკუა გონება შეგძინა თქვენ მენტალურად, გამოცდილება, სიბრძნე, შეიძლება თქვა დიდი ნაბიჯი გადადგით თქვენ სულიერების განვითარების გზაზე. და მესამე არგანი, ეს არის ბედნიერი ცვლილებების არგანი, გითხარით კიდევაც სამი არგანი, რას გეტყვით თქო, აი ეს არის ბედნიერი ცვლილებების, ბედის წერა, ბედი, იღბალი. Да, ეს არის თქვენი სამი არკანი. Ану, თქვენ თვითონ დაწეროთ ეს თქვენი ბედი, თქვენზეა დამოკიდებული და სამყარო გიდგათ გვერდით. Ай, ам გზაზე თქვენი მომავალი, ай ეს არის. Самყარო თქვენს გვერდით არის. Да, ай ეს იღბალი თქვენგან არის. Ану, რისი თქმა მინდა, თქვენ სამყაროს გაყავხართ ძალიან ისე ბედნიერ პალასაზე, ამ ყველაფრიდან, ყველაფრის მერე. Ხომ გესმით, ყველაფრის მერე, ანუ ტკივილიანი წარსული მიდის წარსულში, ტკივილიანი აი სიტუაციები მიდის წარსულში და მომავალი შექმნაში გეხმარებათ სამყარო და რა თქმა უნდა თქვენი ჩართულობით. იღბალი. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოწონება, გაცვალეთ ტაროსთან ეს მოწონება და ტარო მოგაწოდოთ თქვენ ინფორმაცია. და ლაიქეთ ვიდეო. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, მათ საყურადღებოდ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებ. თქვენ იქნებით უშუალო მონაწილე აი ამ გაშლაში. ისე ვთქვათ, ურთიერთ თანამშრომლობა იქნება ეს ტაროსთან თქვენი. რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, გახვიდეთ თუ დარჩეთ, ესა თუ ის ადამიანი დატოვოთ თუ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, ან თქვენ გახვიდეთ თუ არა მისი მეგობრობიდან და ასე შემდეგ, ამ ყველაფერზე ინფორმაცია გეცოდინება თქვენ ტაროსგან. თუმცა ამაზე ყველაფერზე პასუხი არის ჩვენშივე, მაგრამ ჩვენ ტარო უბრალოდ გვეხმარება, რომ ქვეცნობიერიდან აი ეს ინფორმაცია, რაც არის დალექილი ქვეცნობიერში, აი ეს ამოვიცნოთ და გავიგოთ თუ რას კარნახობს ჩვენი ქვეცნობიერი. აი ეს არის. დიდი მადლობა, რომ მისმენდით, დიდი მადლობა, რომ მიყურებთ და ჩემთან ერთად იყავით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.